26 ოქტომბერს გამართება საქართველოს პარლამენტის არჩევნები. საქართველოს მოქალაქეები 4 წლით ვადით აირჩევენ საქართველოს პარლამენტის წევრებს. სულ 150 მანდატი იქნება. ეს მანდატები განაწილდება იმ საარჩევნო სუბიექტებზე, რომლებიც მიიღებენ არჩევნებში მონაწილე ამ მოქცეველთა ხმების 5%-ზე მეტს. მოგეხსენებათ, რომ მიმდინარე პარლამენტის არჩევნები ჩატარდება ელექტრონული საშუალებების გამოყენებით. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მასშტაბურ საინფორმაციო კამპანიას ვაწარმოებთ. ეს მასშტაბური ინფორმირების კამპანია დაწყებულია უკვე ერთ წელზე მეტია. გასული წლის დეკემბრის ბოლოს უკვე 300,000-ზე მეტ ამომრჩეველს ჰქონდა ინფორმაცია მიღებული ამ ტექნოლოგიების შესახებ. ჯამში გამართა 1700 შეხვედრაზე მეტი მთელი საქართველოს მასშტაბით, თუმცა 2024 წელს კიდევ განვაახლე ჩვენ ეს საინფორმაციო ხასიათის შეხვედრები და იანვრიდან დღემდე ჯამში 1300-ზე მეტი შეხვედრა გამართეთ და 100,000-ზე მეტ ამომრჩეველს მივაწოდეთ ინფორმაცია ამ ტექნოლოგიების შესახებ. სულ 3000-ზე მეტი შეხვედრა არის გამართული ამ ერთი წლის განმავლობაში და 400,000 ამომრჩეველზე მეტს შეხვდით. უშუალოდ მივაწოდეთ ინფორმაცია იმ სერვისების შესახებ, თუ რას სთავაზობს საარჩევნო ადმინისტრაცია ამომრჩეველს 26 ოქტომბრის არჩევნებზე, რა არის მათი უფლებები, ინოვაციებზე, განვითარებაზე, ამ სერვისების შესახებ და ბუნებრივია ეს მნიშვნელოვანია, რომ იმიცოდეს ამომრჩეველმა. გარდა ამისა, 2023 წელს ჩატარდა ორი არჩევნები, შუალედური და რიგარეში არჩევნები, ერთი 29 აპრილს და მეორე 1 ოქტომბერს, და 122,000-ზე მეტმა ამომრჩეველმა თავად გამოსცადა ეს ტექნოლოგიები. მიიღო ამ ტექნოლოგიების ჩატარებულ არჩევნებში მონაწილეობა. ზესტაფონის მაგალითზე რომ გითხრათ, 42 საარჩევნო უბანზე იქნება ეს ტექნოლოგიები, არჩევნები ჩატარებული, ორი საარჩევნო უბანი იქნება ისეთი, სადაც ტექნოლოგიები არ იქნება გამოყენებული და ძველი წესით, ანუ ტრადიციული მეთოდით ჩატარდება არჩევნები. ეს ორი უბანია კონკრეტულად როდინაულისა და ცხენთაროს თემში. კანონმდებელმა, როცა სიახლეები შევიდა, ცვლილებები შევიდა კანონში, განმარტა, რომ იმ უბნებზე, სადაც 300 ამომრჩეველზე ნაკლები იქნებოდა, ან საარჩევნო უბანი ოლქიდან დაშორებული იქნებოდა 20 და მეტი კილომეტრის მანძილის მოშორებით, იმ უბნებზე ტექნოლოგიები არ შევიდოდა, ანუ ტექნოლოგიების გარეშე ჩატარდებოდა არჩევნები. აქედან გამომდინარე, მხოლოდ ორი უბანია ზესტაფონის მუნიციპალიტეტში ისეთი, სადაც არჩევნები ჩატარდება ტექნოლოგიების გარეშე ძველი, ანუ ტრადიციული მეთოდით, თუმცა აღნიშნული უბნების ბიულეტენები იქნება ციფრულ ფორმატში გადაყვანილი და ინტერნეტ სივრცეში საჯაროდ განთავსებული, რაც მეტ სანდოობასა და გამჭირვალობას ძენს ამ არჩევნებს. ახლა რა არის კონკრეტული ტექნოლოგიები და რა ფუნქციები ექნება თავად ამომრჩეველს და რა პროცედურები უნდა განახორციელოს ელექტრონული ტექნოლოგიებით? დავიწყოთ, სამი სახის ტექნოლოგია არის კონკრეტულად. ეს არის ვერიფიკაციის აპარატი, ანუ ამომრჩეველთა რეგისტრაციის აპარატი, ხმის მთვრელი ელექტრონული მანქანა და პლანშეტი, რომლის საშუალებითაც სხვადასხვა აქტივობა გადაეცემა ცესკოს. რაც შეეხება ვერიფიკაციის აპარატს, აქ ამომრჩევლები გაივლიან გადამოწმების და რეგისტრაციის პროცესს. ეს ვერიფიკაციის აპარატი არის სწრაფი და უსაფრთხო, ანუ რას გულისხმობ, რა არის გაუმჯობესებული ამ კუთხით, როგორც ამომრჩევლისთვის, ასევე საარჩევნო ადმინისტრაციის მოხელისთვის. უფრო სწრაფად ხდება ზოგადად ხმის მიცემის პროცესი, ამომრჩევლის გადამოწმება და ხმის მიცემისთვის უბანზე დაყოვნება უფრო ნაკლებ დროში ხდება. ასევე ეს ვერიფიკაციის აპარატი არ იძლევა ორმაგი ვერიფიკაციის საშუალებას, ანუ არ შეიძლება ერთი და იგივე ამომრჩეველმა ორჯერ რო განახორციელოს ხმის მიცემის პროცედურა. ასეთი მცდელობის შემთხვევაში აპარატი გამოსცემს ხმოვან სიგნალს. ასევე არ იძლევა დუბლირების საშუალებას, ანუ სხვა უბანზე რეგისტრირებული ამომრჩეველი, ან გადასატანი საარჩევნო ყუთის სიაში, ან სპეციალურ სიაში გადაყვანილი ამომრჩეველი ვერ განახორციელებს ხმის მიცემის პროცედურას უბანზე. რაც შეეხება ხმის მთვრელ ელექტრონულ აპარატს, ეს არის ოპტიკური სკანერების სისტემაზე დაფუძნებული, ასკანერებს ბიულეტენს, ინახავს მონაცემებს და როდესაც დასრულდება კენჭისყრის პროცესი, სწრაფად და ეფექტურად იძლევა წინასწარ შედეგების შესახებ ინფორმაციას ქვითრის სახით, ამონაბეჭდის სახით. შესაბამისად, მოგეხსენებათ, რომ არჩევნები, ზოგადად არჩევნების შედეგები ყველა ჩართული მხარისთვის და მათ შორის რიგითი ამომრჩევლისთვის ძალიან
მნიშვნელოვანი იყო და ამ ინფორმაციის დროულად მიწოდება მოხდება საზოგადოებისათვის, რაც კიდევ უფრო მეტ სანდოს გახდის ამ პროცესს. ბიულეტენი და აქ მაქვს ბიულეტენი, ასეთი სახის ბიულეტენი დახვდებათ ამორჩეველს საარჩევნო უბანზე. ანუ ეს არის ელექტრონული არჩევნებით, ელექტრონული ტექნოლოგიებით ჩასატარებელი არჩევნების ბიულეტენი. და ჩვენი მთავარი შეტყობინება ამორჩევლისთვის არის ის, რომ აღარ იქნება შემოხაზვა, ანუ ყველა შემოხაზული ბიულეტენი არის ბათილი, არამედ ამორჩეველს ვეუბნებით, რომ მისთვის სასურველი კანდიდატის წინ არსებული შესაბამისი მრგვალი წრე უნდა გააფერადოს, როგორც აქ არის გაფერადებული. ანუ ამ შემთხვევაში არის ბიულეტენი ნამდვილი. შემდეგ ამ ბიულეტენს თავად ამორჩეველი ჩარჩო კონვერტში ათავსებს და ჩარჩო კონვერტში ამობრუნებულ მდგომარეობაში მიაქვს ხმისმთვრელ ელექტრონულ აპარატამდე. თავად ათავსებს ამ აპარატში ბიულეტენს ამორჩეველი და ბუნებრივია ბიულეტენი არ შეიცავს, ბიულეტენს აქვს სპეციალური შტრიხკოდი, არ შეიცავს რაღაც ნომრებს და არ შეიძლება ბიულეტენის კონკრეტულ ამორჩეველთან დაკავშირება, ანუ წინასწარ აპარატი არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ცხადი იყოს თუ რომელმა ამორჩეველმა ვის სასარგებლოდ გააკეთა ამ არჩევანი. ასევე უბანზე დარჩენილია ხელი გადათვლის პრაქტიკა, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ტექნოლოგიებით ტარდება არჩევნები უმრავლეს შემთხვევაში და საერთო ჯამში საქართველოს ტერიტორიაზე 90% ამომრჩევლის სწორედ ამ ტექნოლოგიების საშუალებით მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას, გარდა ამისა დატოებულია ხელით გადათვლის პრაქტიკა, რადგან ამ ტექნოლოგიების მიერ მიღებულმა შედეგებმა არ გამოიწვიოს რაღაც მანიპულაციები, ანუ მანიპულაციების თავიდან ასაცილებლად კვლავ დაატოვებულია ხელით გადათვლის პრაქტიკა. ჩვენ ამის შესახებ და სწორედ ამ პროცედურების შესახებ ინფორმაციას ვაწვდით ყველას, როგორც გითხარით. ბევრი შეხვედრა გავმართეთ, გასულ წელს 13000-მდე პირი გადამზადა სხვადასხვა პროექტების მეშვეობით და ეს მნიშვნელოვანია საკადრო რესურსის ფორმირებისათვის. რაც შეეხება იმას, თუ ეს აპარატურა რო გამოვიდეს წყობიდან. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ვერიფიკაციის აპარატები, ანუ ამომრჩეველთა რეგისტრაციის აპარატები უბანზე იქნება მინიმუმ 2 და მაქსიმუმ 5. მხოლოდ ერთი აპარატი არ იქნება უბანზე. შესაბამისად, ალბათობა იმისა, რომ ყველა აპარატი გამოვიდეს მწყობრიდან 0-ზე უფრო დაბალია და ამ განცხადების საფუძველი არის გასულ წელს ჩატარებული არჩევნები. 200-ზე მეტ საარჩევნო უბანში გაიტესტა ეს აპარატურა და ყველა არცეთ უბანში არ ყოფილა ხარვეზი იმისა, რომ ვერ გაგრძელებულიყო საარჩევნო პროცესი, მაგრამ თუ რომელიმე აპარატურა გამოვიდა წყობიდან, ეს აპარატურა გადაიქმნება გვერდზე და დარჩენილი ვერიფიკაციის აპარატები გააგრძელებენ ჩვეულებრივად ფუნქციონირებას. მაგრამ ჰიპოთეტურ აზრსაც რომ იფცეთ არსებობის უფლება და თუ დაუშვათ ყველა აპარატურა გამოვიდა წყობიდან, რაც ნონსენსია, მაგრამ დაუშვათ, რომ ასე იყოს, საარჩევნო ადმინისტრაციას აქვს გეგმა B, რაც გულისხმობს იმას, რომ იქნება დალუქვრ მდგომარეობაში ყველა უბანზე სამაგიდო სიები და საჭიროების შემთხვევაში გაგრძელდება არჩევნები ამ სამაგიდო სიების, ანუ ძველი წესით როგორც იყო. ანუ არჩევნები არ ჩაიშლება.